გამარჯობა, თქვენ უყურებთ ზასუტევის საინფორმაციო გამოშვებას. დღის მთავარ სიახლეებს აბასი ჭინავა გაცნობთ. თბილისის მერის კახა კალაძის განცხადებით, ეპიდვითარებიდან გამომდინარე წელს თბილისობა არ გაიმართება. როგორც კახა კალაძემ დღეს დედაქალაქის მერიის ხტომაზე განაცხადა, ღონისძიებები ლაივ რეჟიმში ჩატარდება და მოსახლეობას ტელევიზორით შეეძლება ტყურება. ერთიანი საქართველოს ლიდერის ნინო გურჯანაძის განცხადებით, მიხეილ სააკაშვილი ქვეყნის გახრეჩვას გამოიწვევს. დარწმუნებული რომ იყო დღეს სააკაშვილი, ცოტათი მაინც სჭირდება ან წაადგება ჩვენს უყანას, გარწმუნებთ, ნებისმიერ პიროვნულ ბარიერს გადავლახავდი, განაცხადა ნინო გურჯანაძემ. ერთიანი საქართველოს ლიდერს სააკაშვილის ბოდიშის არ სჭირდა და აცხადებს, რომ ლეიბორისტების ოფისი საერთო ოპოზიციურ მაგიდასთან მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერად არ მისულა. მისივე თქმით, საერთო მიზნისთვის ბრძოლის დროს პირა წარმატებაზე შეიძლება უარისხმა. მომავალში და განსაკუთრებით პოსტპანდემიურ პერიოდში ჩვენ ვააქტიურებთ პროგრამას აწარმოეს საქართველოში და უფრო მეტად დავეხმარებით ქართულ წარმოებას და ქართულ ბიზნესს. ქართული წარმოება არის ძალიან კონკურენტუნარიანი, რადგან პანდემიის პერიოდშიც კი აჩვენებს პოზიტიურ დინამიკას. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თუნავამ კომპანია მეგადოსის საწარმოში ვიზიტისას განაცხადა, რომელიც საქმიანობას აფართოვებს და ავეჯის წარმოებას გეგმავს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, კომპანია პროგრამას აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარია, რომელმაც გაფართოვების მიზნით ცოტა ხნის წინ სესხი თანადაფინანსების კომპონენტით ისარგებლა და ავეჯის წარმოების დაწყებასა და შოურუმის მოწყობას გეგმავს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ ზავის ზალკალიანსა და ამერიკის წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის ხელმძღვანელებს შორის სატელეფონო საუბარი შედგა, რა დროსაც ქვეყნის პირველმა დიპლომატმა კონგრესმენებს საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები გააცნო. ამის შესახებ ინფორმაციას დავით ზალკალიანი სოციალურ ქსელის საკუთარ გვერდზე აუცილებს. მინისტრის თქმით, მან კომიტეტის თავმჯდომარე ენგელსსა და კომიტეტის წევრს მაქოლს ამერიკასა და საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობასთან დაკავშირებული საკითხებისა და ასევე საქართველოს უსაფრთხოების, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. თამართავდამცავებმა ნინო წმინდაში ოჯახის წევრის მიერ განხორციელებული მუქარისა და ძალადობისთვის 45 წლის მამაკაცი დააკავეს. აღნიშნული შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროდან იუწყებიან. როგორც უწყების ინფორმაციაში, აღნიშნული ბავშვი ბოლო სამი თვის განმავლობაში სისტემატურად ძალადობდა მეუღლეზე და მშობლებზე. დანაშაულის სამწლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მერსედეს ვერა მარტინის ხელმძღვანელობით საქართველოში მისია დაიწყო. როგორც ფინანსთა სამინისტროდან იუწყებიან, COVID-19-ის გლობალური პანდემიიდან გამომდინარე მისია ვირტუალურ რეჟიმში იმუშავებს. მათივე ცნობით, პირველი ონლაინ შეხვედრა საქართველოს ფინანსთა მინისტრთან ივანე მაჭავარიანთან გაიმართა. მხარეებმა მიმოიხილეს მიმდინარე პერიოდში ქვეყანაში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა, ასევე მომავალ წლის ძირითადი ფისკალური და მაკროეკონომიკური პარამეტრები. როგორც აღინიშნა, გლობალური ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად საქართველო ინარჩუნებს ეკონომიკურ მდგრადობას. შეხვედრაზე კიდევ ერთხელ ხაზი გაისვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარების მნიშვნელობას, რომელიც მიმართულია COVID-19 პანდემიის გავრცელების კონტროლისა და მისი უარყოფითი ეკონომიკური გავლენის შესამცირებლად. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკური საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის ვალდებით ერთი პირი 1969 წელს დაბადებული ვბ დააკავეს. როგორც შსსდან იუწყებიან, დანაშაული რვიდან 20 წლამდე ან უდავო თავისუფლებით აღკვეთას ითვალისწინებს. სახელმწიფო მინისტრი აფხაზეთის საოკუპაციო ხაზზე პირველი სამუშაო ვიზიტით იმყოფებოდა. შერიგებისა და სამოქალაქო დანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თია ახლედიანი სოფელ რუხში მდებარე ქართულ საგუშაგოს წარმომადგენლებს შეხვდა და ენგურის ხიზზე არსებულ ვითარებას ადგილზე გაიცნო. მინისტრი ეწვია ფახლუანის საბერიოს ეგრეთ წოდებულ გადასასვლელსაც და განუხური ფიჩორის განყოფ ხაზს, ასევე როგორც საოკუპაციო ხაზზე არსებულ ორსანტია ოტობაიას ხუჩა ნაბაკევის და შამგონა თაგილიონის ეგრეთ წოდებულ გამშვენ პუნქტებს, რომელიც რამოდენიმე წელია აღარ ფუნქციონირებს. სახელმწიფო მინისტრი ადგილობრივ თვითმმართველებთან ერთად გამყოფი ხაზის სოფლების მოსახლეობასაც შეხვდა. მათი საჭიროებები მოისმინა და მათი გადაწვის გზებზე იმსჯელა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი გორის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა, სადაც სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის პომონო ვაშლის ბაღში პირველი მოსავლის აღებას დაესწრო. როგორც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან იუწყებიან, პროგრამის დანერგე მომავალი ფარგლებში გაშენებული ინტენსიური ბაღის საპროგნოზო მოსავლის რაოდენობა 80 ტონას შეადგენს. უწყების ინფორმაციით, პროგრამის დანერგე მომავალი ფარგლებში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივმა პომონა ვაშლისა და ბაღის 12 ჰექტარზე გააშენა.
მათ შორის 5 ჰექტარზე ვაშლის ბაღი პანდემიის პერიოდში გაშენდა. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის პომონამ ვაშლის ბაღში მოსავლის აღების პროცესს გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად შიდა ქართლისა და სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე ნუგზარ სამხარაძეს ესწრებოდა. ნათქვამია ინფორმაციაში. სახელმწიფო ინსპექტორი სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტს, ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებითა და გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისიის ოფისის მხარდაჭერით თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი კრიმინალისტიკური აღჭურვილობა გადაეცა. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური აუცილებს. მათივე ინფორმაციით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის დამოუკიდებლობისა და ეფექტიანობის უზრუნველსაყოფად სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის აღმოსავლეთისა და დასავლეთის სამართველოში დასაქმებულები არიან ექსპერტ კრიმინალისტები, რომლების მონაწილეობას იღებენ საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებების ჩატარებაში. სახელმწიფო ინსპექტორი სამსახური მადლობას უხდის პარტნიორ ორგანიზაციებს გაწეული მხარდაჭერისათვის. სახელმწიფო ინსპექტორი სამსახური თანამედროვე სტანდარტების, ტექნოლოგიებისა და აღჭურვილობის დანერგვაზე ზრუნავს მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს, აღნიშნულია ინფორმაციაში. უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში არსებულ კვების ობიექტებში ერთმაგიდაზე დასაშრულ წევრთა რაოდენობა ლიმიტირებული იქნება. კერძოდ, უნივერსიტეტებში განთავსებულ კაფეტერიებში ერთმაგიდაზე მხოლოდ 6 პირი განთავსება. პროტოკოლში, რომელიც უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის შემუშავდა, აღნიშნულია, რომ უნივერსიტეტებში თერმოსკრინინგი და პირბადის ტარება ყოველსათვის აუცილებელ პირობად რჩება. როგორც შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბექა ფერაძემ განაცხადა, უნივერსიტეტებში საიზოლაციო ოთახი მოეწყობა, სადაც ნებისმიერ პირს განათავსებენ, ვისაც რაიმე სახის სიმპტომი გამოუვლინდება. ამასთან დარეგულირდება სტუდენტების დასაშვები რაოდენობაც და სალექციო საათები. განათლების სამინისტროს მიერ შემუშავებული პროტოკოლის მიხედვით სავალდებულოა, რომ პირველიდან მეოთხე კლასის მოსწავლეებს გაკვეთილების საკლასო ოთახებში ჩაუტარდეთ. მეხუთედან მეთორმეტე კლასების მოსწავლეებისთვის კი კვირაში რამოდენიმე დღე ონლაინ გაკვეთილების ჩატარებაც არის ნებადართული. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ შემუშავებული რეკომენდაციების მიხედვით სკოლა თავად ირჩევს სწავლების მოდელს. საქართველოში კორონავირუსის 54 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა რაოდენობა 1763 გახდა. ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას განცხადებით, კორონავირუსის 54 ახალი შემთხვევიდან 7 არის დონასთან დაკავშირებული შემთხვევა, 12 ქალაქ ბათუმთან დაკავშირებული შემთხვევაა, 12 დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია, 2 ეპიდგერაში მოგზაურობის ისტორიით არის, 5 იმპორტირებულია, 3 სამედიცინო პერსონალია, 3 შემთხვევაში გრძელდება კონტაქტების მოკვლევა წყაროს დადგენის თვალსაზრისით, მხოლოდ 4 გამოჯამთელდა. ამ მონაცემებით გამოჯამთელებულის პროცენტული რაოდენობა არის 75. კოვიდ ცენტრებში მკურნალობს 421 პაციენტი. ქვეყანაში კრიტიკულად მძიმე არის კორონავირუსით ინფიცირებული 3 პაციენტი, მძიმე 17, განაცხადა მარინა ეზუგბაიამ. თავრობის ადმინისტრაციის უფროსის ნათია მეძრიშვილის განცხადებით, თეატრებისა და კინოთეატრების, ასევე ბავშვთა გასართობი ცენტრების გახსნა 1 თვით გადაიდო. მეძრიშვილის თქმით, აღნიშნული დაწესებულებები 1 ნოემბრიდან გაიხსნება. 10 სექტემბრიდან იუბილეების, ქორწილების, ქელეხების გამართვა იკრძალება. ამის შესახებ თავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეძრიშვილმა საკოორდინაციო საბჭოს ხომის დასრულების შემდეგ განაცხადა. ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას განცხადებით, კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 5 ათეულის რომ იყოს, ჯანდაცვის სისტემა გაუმყოლდება და სერიოზული გადაქნები არ დასჭირდება. მისივე თქმით, დღეს არსებული მონაცემები საშიშროების საფუძველს არ იძლევა. მარინა ეზუგბაია აღნიშნავს, რომ ინფიცირებულთა რიცხვის შემცირების პერიოდში სიფხიზლე და რეგულაციების მკაცრად დაცვაა საჭირო. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. საბერძნეთის კუნძულ ლესბოსზე მიგრანტების უდიდესი ბანაკი მორია დაიწვა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი აცილებს. სააგენტოს ცნობით, ბანაკიდან მიგრანტების ევაკუაცია განხორციელდა. რამოდენიმე მათგანი ხანძრისგან გამოწვეული კვამის შედეგად დაშავდა. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ცეცხლის ჩაქრობას 25 მეხანძრე ცდილობდა. აღსანიშნავია, რომ მორიაში 13,000-მდე მიგრანტი ცხოვრობს, რაც დასაშვებ რაოდენობას 4-ჯერ აჭარბებს. ბანაკში გასულ კვირას კარანტინი გამოცხადა მას შემდეგ, რაც მის 25 ბინადარს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამერიკაში ბოლო დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 26169 შემთხვევა დაფიქსირდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 6,326,791-მდე გაიზარდა. შესაბამის მონაცემებს ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტი აუცილებს. ამავე მონაცემების თანახმად, ქვეყანაში COVID-19-ს კიდევ 434 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა საერთო ჯამში 199,642-ს მიაღწია.
ავღანეთის ვიცე-პრეზიდენტი სამულა სალეჰის ავტოკოლონაზე თავდასხმა განხორციელდა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით ქაბულში გზის პირას დამონტაჟებული ბომბი მაშინ აფეთქდა, როდესაც სამულა სალეჰის დაცვის წევრებთან ერთად გადაადგილდებოდა. თავდასხმის შედეგად დაიღუპა 4 და დაშავდა 20-მდე პირი, მათ შორის ვიცე-პრეზიდენტის დაცვის რამდენიმე წევრი. რაც შეეხება ამულა სალეჰის თავდასხმას უნებლად გადაურჩა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არ აუსაუღია. საფრანგეთმა თავდაცვის საგარეო საქმეთა მინისტრების მოსკოვში ვიზიტი გადადო, რომელიც 14 სექტემბრისთვის იყო დაგეგმილი. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, საფრანგეთის მთავრობის აღნიშნული გადაწყვეტილება რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ალექსეი ნავალნის საქმეს უკავშირდება. ვიზიტის გადადების შესახებ განცხადება სამინისტროს პრესსპიკერმა გააკეთა. დიდი შვიდეული საგარეო საქმეთა მინისტრები რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ალექსეი ნავალნის მოწამვლის ფაქტს უმკაცრესადმობენ და რუსეთს პასუხისმგებელი პირების გამოვლენისა და დასჯისკენ მოუწოდებენ. დიდი შვიდეულის დიპლომატების განცხადებით ქიმიური იარაღის გამოყენება ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ გარემოებებში მიუღებელია და ეწინააღმდეგება საერთაშორისო ნორმებს. დიპლომატები მიიჩნევენ, რომ ოპოზიციის ლიდერი ნავალნიზე თავდასხმა რუსეთში დემოკრატიისა და პოლიტიკური პლურალიზაციისთვის მიყენებული კიდევ ერთი მძიმე დარტყმაა. ამერიკის შტატ კალიფორნიაში ტყის ხანძრის გამო ამერიკული სამხედრო ერთმანეთით კიდევ 100-მდე ადამიანის ევაკუაცია განახორციელეს. ამის შესახებ ინფორმაციას როუტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, გადარჩენილებს შორის არიან ტურისტები, ლაშქრობაზე მყოფი ადამიანები და ადგილობრივი მოსახლეობა. კალიფორნიაში ტყის ხანძრების მასშტაბი რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. დღეისათვის ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გემშვიდობების ნახვამდის.